კაცო მე იქიდან გამომდინარეობს ვარ შეკითხვას. 3 დღის განმავლობაში როგორ გაუჩინარდა თუ მასზე იყო ზედამხედველობა თუ არ ვიცი თვალთვალი დაწესებული. გარდა ამისა, ინგა, ყველაფერი ეს, რასაც მე ვუყურებ, შენ თქვი რომ ეს არის საუკუნის საქმე. არ გონია რომ მარტო ეს არის საუკუნის საქმე. ქალბატონმა ნანამ წეღან გაკვირით ახსენა საპატრიარქოს ბიბლიოთეკაში გაჩენილი ხანძარი 78 წელია თუ არ მეშლება. 70-იანი წლების ბოლოს სწორედ აღიძრა მსგავსი თემაზე არ იყო, მაგრამ რამდენიმე მაღალი სასულიერო პირი დაიჭირეს. ყველაფერმა ამან მე გამახსენა სწორედ ის ამბები, მე თავის დროზე ამ თემებზე მუშაობდი და ყველაზე საინტერესო ჩემთვის არის ის, რომ არქივებიდან ის მასალები არის გამქრალი. მე არ გამოვრიცხარ, რომ წლების მერე ციანიდის საქმის მასალები არქივებიდან გაქრეს. ჩვენ ანუ ვერაფერი ვერ გავეგოთ, სინამდვილეში რა მოხდა, რატომ მოხდა და კიდე ერთი. მე მგონია, რომ ყველაფერი ეს ემსახურება ეკლესიის დისკრედიტაციას, იქიდან გამომდინარე, რომ ყველა გამოკითხვით ამ ქვეყანაში ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს სწორედ როგორც ინსტიტუციას, აქვს სწორედ ეკლესიას. შესაბამისად, აი ჩვენ აქ 2 საათის განმავლობაში ვჩხუბობთ იმასთან, უпроსტად მაგიდასთან ყოფის სტუმრები ვჩხუბობენ იმასთან დაკავშირებით, რა მოხდა, ხო? ეს ხო ეკლესიის დისკრედიტაციას ნიშნავს. მეც ხო არაფერს არ ნიშნავს, ხო? ანუ ვიღაცამ, მე არ ვიცი ეს ვინ არის, ადგილობრივი, უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ვიღაცას აწყობდა და ეს არ არის პირველი შემთხვევა, ხო? ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ხშირად გვინახავთ ეკლესიის გარშემო რაღაც მსგავსი მოვლენები განვითარებული. ნუ თვად მსგავსი არა, ციანიდამდე არ მივსვლოთ, მაგრამ ყოფილა რაღაცა მსგავსი ტიპის ხმები და ყოველთვის ვრცელდებოდა საპატრიარქოდან. მე ასე მგონია და მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ვერასოდეს ვერ გავიგებ სიმართლეს რა მოხდა სინამდვილეში. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. უნდა დავასრულოთ. დრო აღარ მაქვს. აი არც ნახევარი წუთი? 20 წამი შემილია მოხდა ახლა გამონაკლისის. მართლა ლალის მეც ძალიან დიდ პატივსცემს და მესვი სუბიექტურად შეიძლება ჯეროდეს, არ ჯეროდეს, მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყვი, ეხლა ვინც არის პროკურორი, 12 წელი მან პირადად რო დაწერა იმ ბრალდებით, კაცი ციხეში იჯდა, გვიჩიაი და 12 წლის შემდეგ ბოდიში მოიხადა, რომ შემეშალაო. ამიტომაც ვამბობ, რომ შეიძლება ეჭვები კონდეს ადამიანს, მაგრამ განაჩენი თუ დადგება, ეს უნდა იყოს უტყუარ მტკიცებულებები. დიდი მადლობა, ნანა, ასევე 20 წამი რეპლიკისთვის, მხოლოდ შორენა თეთრუაშვილზე გაჩერდა თქო საქმე, გააცემის დასაწყისში ვთქვი.